შუა დღემში ვიტოვის კიდევ ერთხელ მოგესალმებით და როგორც ყოველთვის მე წარმოადგენ ხოლმე ამ რუბრიკას, იმიტომ რომ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელია კინამდვილად. დღეს უნდა ვისაუბროთ მარგარეტ მიტჩელის ისტორიულ რომანზე ქარწაღებული და მიტჩელი შეგნებულად და სპეციალურად არ თქვი, იმიტომ რომ ახალ თარგმანში გვარი სწორედ ესეა მოხსენიებული და სწორედ ამ თარგმანის მთარგმნელია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ნათია ჩუბინიძე. შუა დღემში ვიტოვის მოგესალმებით. ვისაუბრებთ ამ ლეგენდარულ წიგნზე, რომელმაც ყველანაირი რეკორდი მოხსნა გაყიდვებით და ნამდვილი ბესტსელერი იყო და რა თქმა უნდა მის არანაკლებ ცნობილ და წარმატებულ ეკრანიზაციაზე, რომელმაც უკვე კინოში მოხსნა ყველანაირი რეკორდი. რომელმაც 1940 წელს 10 ოსკარი მიიღო, თავად ნომინაციაში იყო დასახელებული და ბეთონ, ანუ 2 მერე დაემატა, 8 აიღო იმ ცერემონიალზე. 1940 წელს და 2 უკვე შემდეგ. 2 მოგვიანებით კი. ძალიან კარგი. მოდი ჩვენ შეგვიძლია მე მგონი ნახოთ ნონელას სიუჟეტი, იმიტომ რომ ესეც ჩვენი ტრადიციაა, რომ ჩვენი ჟურნალისტები ქამაისურაძე ამზადებს ხოლმე სიუჟეტს, ნახოთ და შემდეგ უკვე დავაბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ საუბარს. Streamlined Wings of the Wind bring Hollywood to Atlanta for a history-making world premiere of the motion picture epic Gone with the Wind. 1939 წლის 15 დეკემბერი ამერიკაში, ჯორჯიის შტატში დასვენების დღეთ გამოცხადდა. ქვეყანა დიდი პრემიერის მოლოდინში იყო. ყველა ელოდა როდის გაივიდნენ წითელ ხალიჩაზე ქარწაღებულის ვარსკვლავები. წლით ადრე მარგარეტ მიტჩელის რომანს პოპულარობა ავტორს კი პულიცერის პრემია ერგო. თუმცა ხშირად მხოლოდ იმის გამო, რომ წერალი ქალი იყო, ნაწარმოებს ბულვარულ რომანად და სამზარეულოში წასაკითხ წიგნად მოიხსენიებდნენ. დღეს კი ქარწაღებულნი ყველაზე უკეთ ერგება ცნებას, ყველა დროის ბესტსელერი. მიტჩელს არც ერთი გვერდი არ დაუწერია ისე, რომ რომანში აღწერილ არათუ ეპოქას, არამედ კონკრეტული ეპიზოდის შესაძლო გარემოს, ან იმ დროს მომხდარ მოვლენას არ გაცნობოდა ძველი პრესისა თუ სხვა წყაროების საშუალებით. სწორედ ამიტომ ქარწაღებულნის კითხვისას იგმნება შთაბეჭდილება, რომ ეპოქის თანამედროვე ავტორის პირადი დღიურის სიზუსტით დაწერილ ამბავს კითხულობ. ცნობილი ფაქტია ისიც, რომ მიტჩელს ეფექტური ფინალები უყვარდა და წერას ყოველთვის ფინალით იწყებდა, რომელსაც შესაბამის დასაწყის უფიქრებდა. ასე იყო ქარწაღებულის შემთხვევაშიც. რომანის ბოლო თავი მის დასრულებამდე 10 წლით ადრე დაიწერა. ისევე როგორც ეკრანიზაციაში მოვლენები მე-19 საუკუნეში ამერიკაში, ჯორჯიის შტატში ვითარდება, სადაც სიუჟეტი ძირითადად იმდროინდელი მაღალი ფენის წარმომადგენლების გარშემო ტრიალებს. $20, $25 for Miss Fennials. Only $25 to give you $150 in gold. For what lady, sir? For Mrs. Charles Hamilton. კარგად არის ნაჩვენები მათი ყოველდღიური ცხოვრება. ისინი ყოველ კვირას წვეულებას მართავდნენ, აზარტული თამაშებით ირთობდნენ თავს და არეშინოდათ ხვალინდები დღის. ხვალინდელ დღეს კი კარგი არაფერი მოაქვს. არისტოკრატებს საყდენი ეცლებათ და ბედის ანაბარი რჩებიან. მათ თავად გამოუტანეს განაჩენი საკუთარ ცხოვრებას, ყველაფერი თავდაყირა დააყენეს და ეს მხოლოდ ცრუ წარმოდგენის გამო. დიდრებისთვის ომი გამარჯვების ზეიმთან და მედლებით მკერდდამშვენებულ ჯარისკაცებთან ასოცირდებოდა. არ ეგონათ, რომ ომს შიმშილი, შიში, ათასობით ობოლი, დაღუპული და ქვრივი ედგა უკან. ფილმის
მთავარი პერსონაჟი სკარლეტ ოჰარა შესანიშნავი მაგალითია იმისა, თუ რისი გაკეთება შეუძლია ძლიერ ქალს. ვივიენ ლი, რომელიც ფილმში სკარლეტის როლს ასრულებს, ერთადერთი არ ყოფილა, ვისაც ამ როლის შესრულება სურდა. 1400 მსახიობიდან მწერალმა მარგარეტ მიჩელმა თავად აირჩია და დაამტკიცა ვივიენი. არც შემცდარა, ბევრი მსახიობისთვის საოცნობო როლმა მსახიობს ოსკარი მოუტანა. Ladies and gentlemen, please forgive me if my words are inadequate in thanking you for your very great kindness. ფილმი იმ პერიოდისთვის უპრეცედენტოდ წარმატებული აღმოჩნდა. გარდა იმისა, რომ კინოსურათმა 380 მილიონ დოლარზე მეტი შემოსავალი მოუტანა შემოქმედებით ჯგუფს, დაიმსახურა ოსკარი 9 ჯერ. შექმნას კი მხოლოდ 3 მილიონი დოლარი დაჭირდა. სკარლეტი ეკრანიზაციის პირველ ნაწილში უდარდელი და ქარაფშუტა. მეზობელ ბიჭზე თავდავიწყებით შეყვარებული გოგოა, რომლის ერთადერთი საფიქრალი არის ის, თუ როგორ იკაბა ჩაიცვას წვეულებებზე და როგორ მოხიბლოს საგრაფოს ყველა ბიჭი. ნაწილში ის ძლიერი და შეუპოვარი ქალია, რომელიც ბიზნეს მისაღწევად არავის და არაფერს უშინდება. მშობლიური სახლისა და ოჯახის ერთგულება კი მისი ერთ-ერთი მთავარი ღირსება ხდება. ქარწაღებულნი იყო და დღემდე რჩება კინომოვლენად. ეს იყო პირველი ფერადი ფილმი, რომელმაც ოსკარი მიიღო. ჰეტი მაგდანიელი კი პირველი აფროამერიკელი, რომელიც ნომინირებული იყო და მოიგო კიდეც ოქროს ქანდაკება. This is one of the happiest moments of my life. ბოლოს სრულიად მარტოსა და უმწეოდ დარჩენილს. თვალწინ ტარას კედლები, დედის სურნელი, აღმზრდელი ძლიერი და თბილი ხელები და რამდენიმე აკრზე გადაჭიმული წითელი მიწა ახსენდება. სწორედ ეს აძლევდა ძალას, რათა ისევ გაეგრძელებინა ცხოვრება და ეთქვა, რომ ამაზე ხვალ ვიფიქრებ, ხვალ ყველაფერს გავუძლებ, ხვალ ხომ ახალი დღეა. After all, tomorrow is another day. ფოთაშორის ახსანიშნავე, რომ წიგნის ჩვენ სიუჟეტის დროს საუბრობით, გამოსვლისთანავე იქცა ბესტსელერად, პოპულარობა არაკლდა, ასეთი ბედი ხვდა წლად ასევე ფილმს. ალბათ საინტერესოა ფილმის და წიგნის შედარება და იმ თემების განხილვა, რომელიც უფრო მეტად ჩანს ფილმში და არ ჩანს წიგნში ან პირიქით. მოდით აი ამაზე ვისაუბროთ. შევადაროთ ფილმი და წიგნი. ბატონო, ცოტა არ იყო ძნელი შესაძარებელი, ამიტომ რომ იშვიათია ისტორიაში ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც ფილმიც მოვლენაა და ნაწარმოებიც მოვლენაა. თავიდან მაშინო ბესტსელერად იქცა, მარგარეტ მიჩელი ვერც კი წარმოიდგენდა, რომ ასეთი პოპულარობა ხვდებოდა წილად მის ნაწარმოებს და შემდეგ ისე მოხდა, რომ მას მეტი ნაწარმოები არ დაუწერია და ზოგადად მთლიანად ამ წიგნის მენეჯმენტს მიხედა და ამ შემოსავალი შემოსდიოდა ამ ფულიდან, თუმცა დიდხანს არ უცოცხლია. 1959 წელს გარდაიცვალა ავარიით. ძალიან ისე რაღაც საკმაოდ ახალგაზრდა და რა შეეხება ფილმს, ფილმიც რა თქმა უნდა სკარლეტის პოპულარობა მაინც ალბათ განპირობა ვივიენ ლის ფენომენმა. ამასაც ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. უამრავი მსახიობი 2 წლის მანძილზე ისინჯებოდა ამ როლზე. თქვენ წარმოთქვით ხალი. და მიდიოდა ხმის მიცემა. მთელი ამერიკა ბოლო-ბოლო მეგორი როგორც მახსოვს ბეტ დევისს აძლევდა ხმას და მაინც რაღაც ბოლომდე სელზნიკი პროდიუსერი კმაყოფილი არ იყო და მამა ანუ ეს საყოველთაო არჩევნები იყო როგორც მივხვდი საყოველთაო არჩევნები იყო და ძალიან დიდი ესეთი როგორ გითხრა დაბრკოლებაც იყო ინგლისელ ამერიკელებისთვის ის რომ ინგლისელი იყო შემდეგ სკარლეტ ოჰარა და არც ამხელდნენ ამას ანუ თვითონ ამერიკელს რა თქმა უნდა ამერიკელი სახიობი არ ჩინავთ მაგრამ როდესაც ვიქტორ სელზნიკმა დაინახა ატლანტას ხანძრის დროს მოუყვანა ძმამ გადასაღებ მოედანზე და მას შეხედა თუ არა ეს ჩემი სკარლეტ ოჰარაა და აი ამის შემდეგ იგი უკვე დაამტკიცეს როლზე და მართლაც განუმეორებელი სახე შექმნა ასაკითაც იცით რომ ძალიან პატარა იქ 16 წლისაა სკარლეტი და ეს 26 წლისაა ვივიენ ლი რაღაც ძალიან დიდია იყო იგივე მდგომარეობა ბატლერზე არ იყო ბატლერზე ერთსლოვანი იყო ამერიკა პირველ ადგილზე გასაგებია მოთხოვნებში დიახ გასაგებია თვითონ ბატლერი იყო წინააღმდეგი თავდაპირველად არ სტარტებოდა მაგრამ ვის თანაც ქონდა კონტრაქტი და
გადაჭარბული იმ პროდიუსერს დაელაპარაკა სელზნიკით, ასე ვთქვათ, გამოვალდგომარობაში ჩააყენეს, საშუალება არ მიცეს უარი ეთქვა. და გარკვეული პერიოდის განმავლობაში, მე მგონი 2 წლის განმავლობაში რეჟისორი ელოდებოდა სანამ საბოლოოდაც მიიღებდა თანხმობას შორის ამ ფილმთან ერთად სხვა ფილმზეც მუშაობდა როგორც მახსოვს. რა იყო იმის მიზეზი, რომ მთელი ამერიკა ირჩევდა ვინ იქნებოდა მთავარი როლის შესასრულებელი? ეს არის ძალიან ამერიკული ისტორია, რომელიც ალბათ ყველასთვის მნიშვნელოვანი იქნებოდა და სწორედ ამიტომ, ხო? სწორედ ამიტომ, რომ აი ხალხისთვის საყვარელი ნაწარმოები გახდა, ვთქვით, რომ ბესტსელერია და ზოგადად მე ვფიქრობ, რომ არის ძალიან რეალისტური ნაწარმოები და რაც არ უნდა ამტკიცონ ბულვარული რომანია, მე ამას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ჯერთი სხვათაშორის ისტორია ჩემი მეორე სპეციალობა ისტორიკოსი გახლავართ და ამერიკის სამოქალაქო ომი აი ესე ვთქვათ, ისე სკრუპულოზურად, ისე დაწურილებით და საკმაოდ კარგად აქვს აღწერილი, რომ გაოცნებით 1865 წლის ჩრდილოეთისა და სამხრეთის ბრძოლა. არაფერს არ აკეთებდა მარგარეტ მიჩელი, აი ესე უგულოთ ან რაღაცა ერთი ხელის მოსმით. 10 წელი წერებოდა რომანი, საკმაოდ დიდი დრო არის და ორივე პაპა იყო ამ ომის უშუალო მონაწილე. ანუ მათი მონათხრობიდანაც იწერეს დოკუმენტური ასეთ მონაკვეთები ამ ომის და კიდევ საინტერესოა ის, რომ ობიექტური ვერ იქნება მიჩელი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ სამხრეთის წარმომადგენელია და საინტერესოა რომანი იმ თვალსაზრისითაც, ახლა ფილმში ეს მომენტი ისე მკვეთრად არ ჩანს, ხო? ჩვენ ყველას გვახსოვს ბიძია თომას გოხი, ჰერიეტ ბიჩერსტოუსი და საქმე იმაშია, რომ იქ კარგად გვახსოვს, როგორ დღეში აგდებენ მონებს პლანტატორები და მარგარეტ მიჩელმა ასე ვთქვათ, სამხრეთელ პლანტატორებს ნამუსი მოწმინდა, ძალიან ესე კარგად ექცევიან, იშვიათად როზგავენ, იშვიათად აგდებენ ცუდ მდგომარეობაში, თქვენ წარმოიდგინეთ, დიდი სემი იმასაც კი ამბობს, მე რა უკვე როდესაც მონობა უქმდება ამ ომის შემდეგ და წავა ჩრდილოეთში იანკებთან, ასე ვთქვათ, იქ ცოტა ხანში მოუწევს სურთიერთობა ჩრდილოელ ხალხთან და ჩამოდის და ისევ მის ჰელენს მისტირის, რომელიც არაჩვეულებრივი ქალია და დედაც ისე კარგად ფილმში ნამდვილად არჩანს, დედა რომელსაც ლიმონის ვერბენა საშე სუნი ასდის და ეს სუნი გამყვა მთელი თარგმნის პერიოდში, რაღაც ძალიან ისეთი მომენტი. ისე ამ ჰელენი რომ მომივლი და ისევ შეიძლება პატივცემით მეპყრობოდნენ, გვარი ოჰარა იყო, იმიტომ რომ მონებს მაშინ გვარი არ ქონდა და მისტერ ოჰარათი მიმართავდა ეს იანკები, მაგრამ იმ სიყვარულს, რასაც გვგრძნობდი ამ ჩემი მე პატრონისგანო ვერ გრძნობდიო, რა თქმა უნდა, ძალიან ცივად და ფაქტიურად ესეც იყო, იმიტომ რომ კი ჩრდილოელები იყვნენ წინააღმდეგები მონობის, იყვნენ მომხრე, რომ ეს მონობა გაუქმებულიყო, მაგრამ ჯერ კიდე არ იყვნენ იმ დონეზე, რომ შავკანიანი მათთვის ყოფილიყო ჩვეულებრივი ადამიანი და თანასწორად მიიღოთ და ეს დამწკიცდა ოსკაროვის გადაცემის ცერემონიალზე, როცა ჰეტი მაგდანიელცი, რომელმაც საუკეთესო მეორეხარისხოვანი როლისთვის აიღო, პირველი ზანგი ქალი აღმოჩნდა, ასე თქვა, ჩავკანიანი ქალი ცოტა ისე გამომივიდა უხეშად, რომელსაც ოსკარი გადაეცა და შესვლისასაც კი დაბრკოლება შეხვდა, რომ თითქოს არ სურდა თერმინალზე არ უშვებდნენ. Ну, ბოლოს კი შეუშვეს და კადრებშიც ნახეთ, მაგრამ წინააღმდეგობა ნამდვილად იყო. და მოკლედ აი ესეთი საინტერესო ნიუანსი, ანუ ამ ფილმის შემდეგ პირველად და ალბათ ამანაც განაპირობა, რომ სახელწოდების მიუხედავად ქარმა, როგორც ჩვენ სიუჟეტში იყო, ვერ წაიღო ვერაფერი. ხო, აი სათაურია ძალიან საინტერესო კიდე, იმიტომ რომ სათაურიც შეიცვალა ორჯერ. ნუ ბოლო ვერსია იყო Tomorrow's Another Day, რითაც თავდება ხვალ ახალი დღეა, მაგრამ ითქვა ესეც რამ, რომ ძალიან ხშირად მეორდება ამ ბოლოს რომანებში და ფილმებში სიტყვა ხვალ. და იქნებ შეუცვალო. ეს დღემდე ესეა ისე. შეუცვალო სათაურია და ამ დროს გახსენდა Ernst Dowsonის ლექსი და აქედან სიტყვები Gone with the Wind, ანუ ქარწაღებული და ნიშანდობლივია, იმიტომ რომ ქარმა სად არ გადაისროლა Scarlett-ი, რა გზა არ გამოიარა და ნელა ყალიბდება ამ ადამიანად, რომელსაც ბოლოს ხედავთ და კიდევ ბოლომდე არ არის მისი სახე გაშლილი და ეს კიდევ უფრო საინტერესოა, იმიტომ რომ აი ეს ტრადიციული ამერიკული happy end-ები აღარ არის ისეთი საინტერესო და მაშინ როდესაც ხში როგორ დასრულდება. დიახ, ოსკარ უაილდს აქ ნათქვა, ეს არის შაქა, ესა ჩაის ჭიქაში ჩაყრილი შაქარიო, რომელსაც არ მოურევა და რაღაც ესეთი ტკვილი დასასრული არც ისე საინტერესოა და ეს განსაკუთრებით საინტერესოა, იმიტომ რომ მე იცით რომ გაგრძელებად დაიწერა, თუმცა მე გაგრძელებებს ნაკლებად ვაღიარებ ხოლმე, იმიტომ რომ კარგია, როდესაც შენ თვითონ წარმოიდგენ აი ამ საყვარელი გმირის მომავალს და შენ თვითონ ააგებ იმისგან რაღაცას, რომ შენ თვითონ ჩათვლი როგორი შეიძლება იყოს, როგორ განვითარდა და არი თუ არა ღირსი და უბრუნდეს იმ რეცეპტს. მაგრამ იცით რა მაინტერესებს, ეს გაგრძელება დაიწერა, გამოიცა, თუ რა ეტაპზეა ბოლო დიდი ამ პროექტზე? არა, გამოცემულიც არის ავტორი სხვა
ალბათ სამწუხაროდ არ მახსოვს კარლეტი ქვია. დიახ, თუმცა და ფილმიც იქიდან გამომდინარე რომ არ ვიცით ალბათ არ ხდება პოპულარობა. ისეთი პოპულარობა ნამდვილად არ ხდა. ხო, რაც ხო რეალისტია მეთქის თქვი მიჩელი, თან აი კლასიკური ინგლისურით არის დაწერილი, იკითხება ძალიან თავისუფლად და ლაღად და შესანიშნავად ხატავს პორტრეტებს როგორც ფიზიკურს, თქვა გარეგნულ პორტრეტებს, ისე ფსიქოლოგიურ პორტრეტებს და სკარლეტი სხვათა შორის სულ მიყვირდა რატო უყვართ ასე ძალიან და სიყვარული განაპირობა ვიბიენ ლიმ. კი, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ის არ არის ისეთი მკაცრი და ისეთი ხადახან გულქვა სკარლეტი როგორც ციგნშია და ციგნში საკმაოდ წინააღმდეგობრივი ხასიათი აქვს, ხანდახან ბოროტიც კი არის და სულ მოოცებდა მისი დამოკიდებულება თუნდაც საკუთარი შვილების მიმართ. სამი შვილი ყავდა, ესეც არ ჩანს ფილმში. პირველი ყავდა ჰამილტონისგან, მეორე ყავდა კენედისგან და მესამე ყავდა საყვარელი მამაკაცისგან, ბონი ბლუ ბატლერი, რომელიც ერთადერთი იყო, როგორც შვილი ნამდვილად უყვარდა და მისმა სიკვდილმა ძალიან დიდი ტკივილი მიაყენა. თუმცა ხასიათის ცვლილება გარკვეულწილად ფილმშიც ჩანს, იმიტომ რომ ტრანსფორმაცია ხდება და მაყურებელი ამას აღიქვამს. აი, შინაგანი ბრძოლა აქვს თავის თავთან, რაღაცა ვერ ხვდება რა უნდა გააკეთოს, მე არ ჩანს ისე კარგად ის მამული სიყვარული. აი, ოჰარა როდესაც ეუბნება ჯერალდი მამა, რომ ეს მიწა უკან დაგაბრუნებს, ეს მიწა ძალიან ძლიერი რამ არის, ამას უკვირს და შემდეგ უკვე დროთა განმავლობაში იმით მთავრდება მას როგორც მითოლოგიაშია, თქვათ, მიწის გან და წყლისგან ვიღებთ ძალას, ხო? აი ესე იმ მიწას უბრუნდება, სადაც დაიბადა, გაიზარდა და აი მიწისგან უნდა აიღოს ის ენერგია, რაც დაკარგა და აქედან უნდა დაიწყოს ახალი ცხოვრება. რა სიმბოლურია ჩემი აზრით. ეს გაგრძელება როარ ყოფილიყო, რომელიც არ აღმოჩნდა ისეთი პოპულარული და წარმატებული, როგორ დასრულდებოდა თქვენთვის ეს ისტორია? ეს არის საინტერესო და რაც ყველაზე მეტად მოგწონს, რომ ჩვენი დასასრული გვაქვს ყველა სამ ისტორიის, საინტერესოა თქვენი როგორია, თქვენ ხო, ცოტა ესეთი ბანალური ვიქნები შეიძლება, მაგრამ სხვათა შორის რედ ბატლერიც მიუხედავთ იმის არის, ის არ არის ასე ვთქვათ უნაკლო პიროვნება და საკმაოდ და ავანტურისტი, რაღაც ესეთი ეშმაკი მოხერხებული, ხანდახან გულქვაც კი ისე მიატოვებს კარგლეთ სამ შუაგზაში ომის დროს, რომ გაგიკვირდებათ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც ალბათ კარკული წინააღმდეგობის შემდეგ იპოვიდნენ ერთმანეთს. მაინც ჭირდება, ხო? ჰეპიენდი გამოდის, მაგრამ შეიძლება ცოტა მრავალფეროვანი გახადო. ეს ჰეპიენდი და კითხავს მივენდოთ, შეიძლება ვიღაცამ არ დაასრულოს და არ გახადოს ღირსის კარლი. ეს ღირს კიდე უფრო საინტერესოა. თავის ისტორიას და ბედნიერი ქალი იყოს. აი ამ სიმბოლოებს რო დაუბრუნდით, აი რადგანაც არ უნდათ ამერიკელებს რომ ინგლისელი ყოფილიყო თვითონ ვივიენ ლი რომ არ სურდათ სკარლეტის როლი შემსრულებლად. ეს ხომ არ არის იმის ბრალი რომ სკარლეტს თვითონ რაღაც ამერიკის იდეასთან აიგივებენ, იმიტომ რომ მე წამიკითხავს თვითონ ერთი საინტერესო კრიტიკული რეცენზია, სადაც ზოგადად არ მიყვარს ხოლმე როდესაც რაღაც ზედმეტს მიაწერენ ხოლმე პერსონაჟს, მაგრამ საინტერესო აზრი იყო გამოთქმული, რომ სკარლეტში რაღაც ამერიკის იდეა ჩადებული, ისიც აი მართლა ქარწაღებულივით ამერიკის ამერიკელი ერის იდეა, რომელიც შეგროვილი, ასე ვთქვათ, ქარის მოტანილივით და ალბათ წარმოადგენთ ამერიკელებს, რომ სკარლეტი ბრიტანელი ქალი ასე კარგად ჩაწუდებოდა ამერიკულ სულს და არა და როგორც კი იყო ბრიტანელი, მაგრამ ინდოეთში გაიზარდა სხვათა შორის, მერე განათლება მიიღო ბრიტანეთში და თვითონაც იყო ისეთი დაახლოებით ბევრ ამაში გავდა ძალიან სკარლეტ და აქედან გამომდინარე ალბათ მაინც ჩაჯდა იმაში, რასაც ელოდნენ ამერიკელები და ბოლოს მიიღეს ბრიტანელი, მიიღეს კი არა და ძეგლი დაუკეს. ზოგადად არის სკარლეტი ამერიკელი, არის რაღაცით ამერიკული, კი არის მასში ეს ამერიკული. და როდესაც ფილმს უყურებთ სიუჟეტის დროსაც საუბრობთ, არ შეიძლება ყურადღება არ გამეხოთ ფერებზე. კი. ყველა კოსტიუმს, ყველა სამოსახს განსაკუთრებული სიმბოლური დატვირთვა, ხო? ნამდვილად ძალიან კარგად იგრძნობა ყველგან. ანუ მე ეს ამერიკასთან არ არის დაკავშირებული, მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს თვითონ აწარმოების თარგმნის პროცესში ეს მუსლინის თეთრი კაბა მწვანე ფოთლებით, რომელიც შესანიშნავად ესადაგებოდა მის მწვანეს, რომელსაც თაფლისფერი არერია, თაფლისფერი გაურეველი მწვანე თვალები და მწვანე ტარსიკონის უქუსლო ფეხსაცმელია, ცო ესეთი მასა ხვდა და როგორც შეება ეს დეტალები ხომ შემდგომ ეს ამაშიც არის იმ თარგმანის ხიბლი და ამეთანხმებით. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგდანებისთვის, ასეთი საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა. რეკლამის დროა, შევისვენებთ და რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ უკვე გრიბოედოვის თეატრზე. როგორ სტუმრებთან და ლეგენდარული სტუმრები შემოგვერთებიან, დაგველოდეთ. მასე